ვაგრძელებთ გადაცემას ძალიან საინტერესო თემი და იმ სიურპრიზებით, რომელიც ჩვენ უკვე დაანონსე გადაცემის დასაწყისში, ძალიან მიხარია, რომ ჩვენ გაბრიელ ნაპოლეონე ისევ შემოგვიერთდება, წელსაც იქნება ჩვენთან ერთად და მოგვიყვება ძალიან საინტერესო ადამიანებზე, მოვლენებზე, ჩვენ გვახსოვს წინა სეზონში როგორი გამოფენებზე ვიყავით მასთან ერთად, რამდენი საინტერესო ადამიანი რამდენი ადამიანი გაგვაცნო და ახლა კი ძალიან მაგარი თემა სან სებასტიანის ფესტივალი, საიდანაც ჩაგვერთვება პირდაპირ ჩვენი საყვარელი გაბრიელი და მოგვითხრობს იმ საოცარ ამბებზე, რომელიც იქ ახლა ხდება. აბა გაბრიელ, მოგესალმებით. სალამი, გამარჯობა საქართველოს, მოგესალმებით ატლანტიკის ოკეანის სანაპიროდან. კონჩას სანაპირო წელს უჩვეულოდ არის სავსე, იმიტომ რომ წელიწად ნახევარი გავიდა მას შემდეგ, რაც კინოფესტივალები პანდემიის გამო დაიკეტა და კანის და ვენეციის შემდეგ სან სებასტიანი არის მესამე ზეიმი კინოსამყაროსთვის. მე შევეცდები რომ შეგახედოთ და აი ესე გამოიყურება დაახლოებით მთავარი ცენტრალური გასასვლელი, სადაც არის მთელი ამ ფილმების პოსტერები, წლევანდელი ასე ვთქვათ, მთავარი ფილმების პოსტერები. აქეთ უკვე არის წითელი ხალიჩა, სადაც დღის განმავლობაში ხარ დაგვემთხვა უბრალოდ, თანწვიმიანი დღეა, დღის განმავლობაში აქ ვარსკვლავები გამოდიან, აქეთ უკვე ფოტოქოლი, სადაც ისინი ფოტორეპორტერობის და ჟურნალისტების წინაშე პოზირებენ და უკვე იქეთ ამასობაში დავკარგებ პური. უკვე აქეთ ხედავთ თქვენ ჯერჯერობით არის მცირე რიგი, ასობით მაყურებელი მოდის დღის განმავლობაში, რომ ნახონ ახალი ფილმები, ანუ ნამდვილი ზეიმია, ნამდვილი კინოზეიმი, დაახლოებით 200-მდე ფილმია წელს სან სებასტიანის კინოფესტივალზე წარდგენილი და სამი მთავარი თემა ფოკუსში. აუცილებლად უნდა ვთქვათ, ახალი ფრანგული კინო და მე შევეცდები ის განსაკუთრებული სახელები გითხრათ, რომლებიც წელს ფესტივალზე ახალი ფილმებით წარსდგებიან, მაგალითად ლუი გარელი წარადგენს მის ფილმს როგორ გადავარჩინოთ პლანეტა. ის დღეს საღამოს გამოჩნდება წითელ ხალიჩას და ამის შესახებ უკვე მოხვალ მოგიყვებით. ასევე შარლოტა გინსბურგი წარადგენს დოკუმენტურ ფილმს, რომელიც მან დედაზე ჯეინ ბირკინზე გადაიღო. გასპარ ნოე თავისი ახალი ფილმით საკმაოდ დიდია ეს სია ფრანგი ვარსკვლავებისა, რომლებიც წელს სან სებასტიანზე ჩამოდიან. ასევე ჩინური სოციალური კინო, რომელიც ბოლო დროს ძალიან აქტუალურია მსოფლიო კინემატოგრაფში. აქვე აღმოსავლურ კინოზე გამახსენდა და გეტყვით, რომ რიუნოსკე მაგაუჩი, რომელიც ცნობილი იაპონელი რეჟისორია, კანის ფესტივალის ფავორიტი, ასე ვთქვათ, წარადგენს თავის ახალ ფილმს, მურაკამის სცენარით გადაღებულს Drive My Car, რომელიც ქართულად ალბათ ასე იქნება გაატარე ჩემი მანქანა. და რაც თავარია საქართველოა ფოკუსში. წელს საქართველოსთვის აუცილებლად უნდა ვთქვა, ჩვენ რა თქმა უნდა მომდევნო ჩარტებში დაუთმობთ დროს ქართულ პროდიუსერებს, დაახლოებით 10 კაციანი ჯგუფი ჩამოდის, რომლებიც საკუთარ პროექტებს წარადგენენ და შეეცდებიან თანადამფინანსებლები იპოვონ. ესეც არის გარკვეულწილად პოპულარიზაცია ქართული კინოსი და ქვეყნის, რაც მთავარია. და წელს მე ვიტყოდი, რომ ისტორიული ფაქტია, რომ A-კლასის ფესტივალის ჟიურის ხელმძღვანელობს ქართველი რეჟისორი დეა კულუმბეგაშვილი, რომელიც გახდათ შარშანდელი სან სებასტიანის ტრიუმფატორი, შეგვიძლია ვთქვათ, მან აიღო ოქროს ნიჟარა და ასევე 3 პრიზი ფილმისთვის დასაწყისი. სწორედ დეა ხელმძღვანელობს ჟიურის. აქვე გეტყვით ჟიურის წარმომადგენლობა საკმაოდ მრავალფეროვანია, არ მინდა მე გამომრჩეს. ჟიურიში არის ცნობილი ესპანელი მსახიობი ალმოდოვარის ფილმებიდან გაგახსენდებათ სუზი სანჩესი, ასევე ფრანგი რეჟისორი ოდრი დიუანი, ამერიკელი პროდიუსერი ტედ ჰოუპი და მაიტე ალბერტი. სწორედ ეს 5-კაციანი ჟიური წარადგენს ოფიციალურ სელექციას. ახლა რაც შეეხება ოფიციალურ სელექციაზე გამახსენდა, ძალიან სიმბოლური სახელი აქვს იმ ფილმს, ერთ-ერთ პირველ ფილმს, რამაც გახსნა, ასე ვთქვათ, სან სებასტიანის კინოფესტივალი. დავიწყოთ წითელი ხალიჩით, სადაც ჰოლივუდის და რაც მთავარია ესპანელებისთვის ძალიან საყვარელი პენელოპე კრუსი და ანტონიო ბანდერასი გამოჩნდნენ. ეს იყო, ასე ვთქვათ, პირველი ზეიმი, თუმცა წელს უნდა აღვნიშნო, რომ ჟურნალისტებისთვის საკმაოდ შეზღუდულია მათთან მიახლოება. ფაქტობრივად ასეთმა ვარსკვლავებმა პანდემიის გამო გააუქმეს ინტერვიუები, ეს არის სოციალური დისტანციის და სწორედ ამ კოვიდ რეგულაციების გამო. ჩვენ მხოლოდ პრესკონფერენციაზე გქონდა მათთან, ასე ვთქვათ, კითხვა-პასუხის რეჟიმში ყოფნის საშუალება.
რაც შეეხება ფილმს, რითაც ისინი სან-სებასტიანზე ჩამოვიდნენ, ეს არის არგენტინელი რეჟისორების ფილმი, ოფიციალური კონკურსი, ასე ვთქვათ, და სწორედ ეს ფილმი არის ოფიციალური კონკურსი. ჩვენ გვაქვს საშუალება ახლა შევხედოთ რამდენიმე კადრს ამ ფილმის ტრეილერიდან. პენელოპე კრუსი და ანტონიო ბანდერასი შემდგომში უკვე პრესკონფერენციაზე საუბრობენ იმის შესახებ, თუ რას ეძღვნება ეს შავი კომედია, ეს არის ეგრეთ წოდებული მასკულინურ საზოგადოებაში ძლიერი ქალების ფუნქცია, ასე ვთქვათ, როგორ იბრძვიან ქალები თავისი როლისთვის და უფლებებისთვის. ეს არის ერთ-ერთი თემა, რომელზეც უკვე მოგვიანებით პენელოპე კრუსი საუბრობს კიდევაც, ის თამაშობს ქალ რეჟისორს ამ ფილმში და ჩვენ ახლა პრესკონფერენციიდან შეგვიძლია ორი მსახიობის პენელოპეს და ანტონიოს ინტერვიუები მოვისმინოთ ამ ფილმზე. მიუხედავად იმისა, რომ მოქმედება სხვა დროში ხდება, ჩემი პერსონაჟი, ქალი რეჟისორი, თანამედროვე ქალის პროტოტიპია. ჩვენ გვიწევს მასკულინურ საზოგადოებაში ცხოვრება. მსგავს პრობლემებს კინოინდუსტრიაში დღესაც ვაწყდებით. ეს არის კინოში შავი კომედია, სადაც ბევრი მსახიობი და რეჟისორი ამოიცნობს საკუთარ თავს. იმედის მომცემი ესპანური კინო, ასე წერს ეს ყოველდღიური გამოცემა ზინემალდია, ეს არის ასე ვთქვათ ფესტივალის მთავარი გაზეთი, სადაც ჩვენ ჟურნალისტები და ასევე კინომოყვარულები იგებენ ახალ ამბებს თუ რა ხდება დღის განმავლობაში. მე აქვე დავაანონსებ, ეს არის ფილმი, რომელიც ახლა ჩვენ გველოდება, ამ ფილმის სანახავად შევდივართ ძალიან მალე და შემდგომში უკვე ინტერვიუები ლუის ტოსართან და ბლანკა პორტიოსთან. აქ არის მთავარი თემა წარმოდგენილი, ეს არის 2000 წლის გახმაურებული ამბავი, როდესაც ბასკურმა ტერორისტულმა ორგანიზაციამ ასე ვთქვათ, გახმაურებული მკვლელობა ჩაიდინა და სწორედ მისი ქვრივი შემდგომში ცდილობს, რომ სამართლიანობა აღადგინოს. ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი თემა და ეს ფილმი მონაწილეობს ოფიციალურ კონკურსში. გადავიდეთ გუშინდელი დღის, ანუ როგორც გითხარით, გუშინ გაიხსნა სან-სებასტიანის 69 კინოფესტივალი და გუშინდელი დღის, ასე ვთქვათ, დღის მეორე ნახევრის მოვლენა ფრანგი მსახიობი მარიონ კოტიარი გახლდათ. ჩვენ შეგვიძლია ახლა ვნახოთ მისი კადრები, როგორ პოზირებს ის ფოტორეპორტიორების წინაშე. მარიონ კოტიარი, ასე ვთქვათ, იმედის მომცემი ფრანგი მსახიობი, ახალი თაობის ერთ-ერთი გამორჩეული მსახიობი, რომელიც ჰოლივუდში შეიძლება ითქვას, რომ უკვე დიდი ხანი აიტაცეს, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც მან ედით პიაფის როლი შეასრულა ფილმში ცხოვრება ვარდისფერ ფერში და ოსკარიც აიღო ამ ფილმისთვის. მარიონ კოტიარს ამ შემთხვევაში ფესტივალზე ორი სტატუსი აქვს. ის წარსდგა როგორც პროდიუსერი პირველად მის კინოკარიერაში, მან წარადგინა სოციალური ფილმი Bigger Than Us, უფრო დიდი ვიდრე ჩვენ. ეს არის ფრანგი მწერლის ფლორ ვასოს ნამუშევარი, დოკუმენტური სოციალური კინო, რომელიც სოციალური უსანასწორობის, ეკოსისტემის პრობლემების, ძალადობის თემას ეხება. ეს არის მოგზაურობა 7 თვის გარშემო, მსოფლიოს გარშემო, 7 თვის განმავლობაში მსოფლიოს გარშემო და შეხვედრა პრობლემატური ქვეყნის ახალგაზრდებთან, სადაც ისინი მათი პრობლემების შესახებ ყვებიან. ჩვენ ახლა გვაქვს საშუალება მოვისმინოთ მარიონ კოტიარის ინტერვიუ პრესკონფერენციაზე, ჩვენ მას ვკითხეთ თუ რა არის მთავარი მესიჯი მისი როგორც პროდიუსერის, მისი როგორც მსახიობის და უბრალოდ მოქალაქის ამ პროექტის, რისი თქმა უნდა მას მაყურებლისთვის. დღეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სოციალური უთანასწორობის და ძალადობის თემა. ეკოლოგიური პრობლემები, რომლის წინაშეც მთელი მსოფლიო დგას. ჩემთვის, როგორც მსახიობისთვის და მოქალაქისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ეს პრობლემები გამოვააშკარავოთ და ვაჩვენოთ მსოფლიოს. შევახსენოთ, რომ სისტემასთან ბრძოლა ამ პრობლემებზე მითითებით იწყება. სწორედ ამიტომ მე მხარს ვუჭერ ამ პროექტს, სოციალურ დოკუმენტურ კინოს. უნდა გვახსოვდეს, რომ სისტემა სუსტ მოქალაქეებს ჩაკრავს. გაბრიელ ეთერში ხარ. სისტემაზე და ზოგადად პოლიტიკურ თემებზე აქ კიდევ ბევრი ნამუშევარი იქნება წარმოდგენილი. მათ შორის ერთ-ერთი ასეთი El Buen Padrón, ხავიერ ბარდემი, რომელსაც ჩვენ ველოდებით რამდენიმე დღეში, ჩამოვა ის სან-სებასტიანის კინოფესტივალზე, ის წარადგენს ფერნანდო ლეონ დე არანდას აი ამ ფილმს, რომელიც ძალიან პოლიტიკურია. პოლიტიკურ კორექტულობის თემა გაგრძელდება, რაც მთავარია ფრანგულ კინოში. პოლიტკორექტულობაზე გამახსენდა და უკვე სკანდალი გამოიწვია ფაქტმა, რომ ჯონი დეპს გადასცემენ
ქალაქის პრემიას, ასე ვთქვათ, დონოსტი ავარცი, რომელსაც მაყურებელი არჩევს. მოგეხსენებათ ბრალდებები ჯონი დეპის შესახებ, ძალაუფლების არასწორად გამოყენებასთან დაკავშირებით და სწორედ ამიტომ განსაკუთრებით ქალებმა კინოკრიტიკოსებმა გააპროტესტეს თუ რატომ უნდა გადაეცეს ჯონი დეპს ეს პრემია. ამაზე უფრო მოგვიანებით მოგიყვებით მომდევნო დღეებში ჯონი დეპსაც ველოდებით ის 4 შაბათს გამოჩნდება აქ. აი ამ ციფრულ ხალიჩაზე სწორედ და დავასრულოთ ჩვენი ჩართვა გუშინდელი დღის მთავარი აკორდით, ასე ვთქვათ, გალა დაჯილდოებით, სადაც მარიონ კოტიარს სან-სებასტიანის ქალაქის მაყურებელთა პრიზი გადაეცა კინოკარიერაში შეტანილი წვლილისთვის და მარიონ კოტიარს ეს პრიზი გადასცა პენელოპე კრუსმა. ძალიან ემოციური იყო მათი შეხვედრა. პენელოპე კრუსმა განაცხადა კიდევაც, რომ მხოლოდ ერთხელ მოუწია მარიონ კოტიართან კინოში შეხვედრა, ეს იყო რობ მარშალის მიუზიკლიდან 9 და პენელოპემ უთხრა მას დაახლოებით სიტყვასიტყვით ასეთი რამ, რომ მე ვაღმერთებ შენს თვალებს და შენს ხმას, ძალიან ბევრ რამეს ვსწავლობ შენგან, როგორც მსახიობისგან და ვისურვებდი, რომ კიდევ ერთხელ ჩვენ დიდ პროექტში შევხვდეთ ერთმანეთს. ჩვენ ახლა ვნახოთ ეს ემოციური კადრები გალა დაჯილდოებიდან. I didn't expect that at all. I love this woman so much. ეს შემოუნსაყვებელია. ბედნიერი და ლამაზი ადამიანები. Noble, pero a la vez llena de misterios, con esos ojos increíbles. Et tu mérites les plus belles choses. Je t'aime. გაბრიელ, ძალიან დიდი მადლობა, რა საოცარი ამბები მოგვიყევი. რა კეთილი შურით, მაგრამ ცოტათი მაინც შურს რო შენ აი ამ სილამაზეს. მოიგინეთ ჩვენც ჩვენი თავში რომ ალბათ, გაბრიელ, ხვალ რას მოგვიყევი? ეხა დაგვიანონსე და უნდა დაგრიფშვიდობოთ დღეს. მე უნდა ვთქვა აქვე, რომ წელს ტელეოპერატორები უფრო უკეთეს მდგომარეობაში არიან ვიდრე ჟურნალისტები. ლუკა ჩხაიძის სასარგებლოდ უნდა ითქვას ჩვენი რეჟისორის, რომელიც ახლა კამერაზე მუშაობს, იმიტომ რომ სწორედ მათ აქვთ განსაკუთრებული სიახლოვის საშუალება წითელ ხალიჩაზე ამ ვარსკვლავებთან. ჩვენ მხოლოდ პრესკონფერენციებით შემოვიფარგლებით. დღეს გველის ინტერვიუ, ასე ვთქვათ, მეხვალინდელი დღის ამბავს დავაანონსებ და უკვე დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ გველოდება მორიგი წითელი ხალიჩა ფრანგ ვარსკვლავთან, ნოემი მერლანთან, რომელმაც თავისი სადებიუტო ფილმი წარადგინა წელს, როგორც რეჟისორმა და როგორც მსახიობმა, ჩემო სიყვარულო, ასე ვთქვათ, ამ ფილმს, მასთან ექსკლუზიური ინტერვიუ, ასევე ველოდებით ლუი გარელს, რომელიც მის მეორე სარეჟისორო ფილმს წარადგენს. ამ შემთხვევაში და კიდევ ალბათ სიურპრიზები მე ჯობია რომ დავტოვო ეს სიურპრიზებად და უკვე ხვალ შევხვდებით ერთმანეთს გემშვიდობებით სან-სებასტიანის კინოფესტივალიდან დროებით. ძალიან დიდი მადლობა, გაბრიელ, მართლა ძალიან ნამდვილი დღესასწაული მოგვიწყო, ფაქტობრივად ვარსკვლავთვენა გქონდა ეთერში. რამდენჯერ ამოვისუნთქე დააკვირდი. გიორგი უყურებ და ასე პენელოპე დაინახა. მე მინდა რომ ჩვენს მაყურებელს ვუთხრა რომ გაბრიელ ნაპოლეონეს დღიურები სან-სებასტიანის ფესტივალიდან მთელი კვირის მანძილზე შეგიძლიათ ნახოთ დღის კოჩი და შემაჯამებელი, ასე ვთქვათ, იქნება ისევ შაბათ-კვირაში, უკვე შემდეგ შაბათ. ხვალად შევხვდებით გაბრიელს ძალიან საინტერესო თემებით.